მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარაშვილი და თქვენ უყურებთ უხეშტეს დრაივს, რომლის გენერალური წარდგენი არის აჭარაბეთი. დღევანდელ ვიდეოში თქვენ ნახავთ BMW 125-ს. მანქანა ისეთივე ცოფიანია როგორც ეს ძაღლი. თქვენ თუ შეამჩნიეთ ამოიღლიავებული დრონი, ეს დრონი არის, რომელსაც ვათამაშეთ, შეგახსენეთ 150,000 გამომწერზე, ესე დიდი ღილაკირო subscribe button რასაც ქვია, 150,000-ზე როგორც კი ავალთ, ჩვენ გამომწერებს შორის გავათამაშეთ ამ დრონს. ასე რომ ვისაც ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი ჩვენი არხი, გამოიწერეთ, რომ მარტივად და სწრაფად ავიდეთ 150,000-ზე, ვინაიდან ძალიან მინდა ამ დრონის გათამაშება. დაუბრუნდა ჩვენ სოფიან BMW 125-ს. პირდაპირ გეტყვით, ეხა მომარაგებული გექნებათ რაღაც პოპკორნები, ან გადატენილი იქნება რაღაც კატეგორიას კლავიატურა, მაგრამ დასაწყისშივე ვიძახიო, ეს მანქანები მე ძალიან მომწონს და მაგას ავხსნი თუ რატო მომწონს. პირველი, სანამ ზრავზე და ვიზუალზე და ყველაფერზე გადავალ, აქვე მინდა შევადარო E92-ს, იმიტომ ვადარებ, რომ დღეს დღეობით ფასი თითქმის ერთი და იგივე აქვს. როდესაც M-ზე არ ვსაუბრობ და ჩვეულებრივ ზრავზე ვსაუბრობ, მე მინდა გირჩიოთ აქვე, რომ 125 მირჩევნია E92-ს იმ თვალსაზრისით, როდესაც ჩვენ გვინდა სწრაფად სიარული, ტრეკზე სიარული გვინდა და მეტი ექშენი გვინდა მანქანისგან, ეს უფრო მარტივად სამართავი არის, ვინაიდან წონით და ზომებით არის პატარა. მოდი დავიწყოთ უკვე კონკრეტულად ამ მანქანაზე საუბარი. აქვე შეგახსენეთ იმას, რომ ესეთი ერთი ოჯახში წყავს, უბრალოდ უტურბინო არის, 130 არის, მაგრამ 130 არავის არ აინტერესებს, ჩვეულებრივი ავტომობილია, განსხვავებული არაფრით არ არის. ამიტომ ჩვენ სხვისი ავტომობილი გამოვიყენეთ დღეს. უღრმესი მადლობა, რომ შემოგთავაზა ეს ლამაზი და მკვლელი ავტომობილი. პირველად, როდესაც ეს ავტომობილი გამოვიდა, გამოვიდა N54 ძრავებით, ის ლეგენდა ძრავები, რომლებსაც საქართველოსი დედა სუ ენა იყოველანა ეთე JB და რაღმაზაფაკა და კომპიუტერებით და ზავე სუპერი და ოქტანობა აუწიეთ და გავფრინდით და M-ს გადავაფრინდით. კი ბატონო, ზუსტად მან დაუშვა BMW ძალიან დიდი შეცდომა, მაგრამ ეგ შეცდომა დაუშვა თავისი თავისთვის. არანაირი არაფერი, ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ, გვიხარია და იმედი ეგეთ შეცდომებს ყოველთვის დაუშვებენ. და გეტყვით რატომ? ეს ძრავი იყო პირველი არა M ძრავი, რომელსაც ქარხნულად შიგნეულობა ჰქონდა კოვანი, ანუ ნაწრთობი შიგნეულობა, ნაწრთობი მეტალი, რომელიც იწანს დიდ დატვირთვას. ზუსტად ეგ იყო მთავარი მიზეზი შეცდომის. ხალხი მიხვდა მაგას, ეგრევე ისქესეს გოთვერნებმა, ჩასატკავებულები ვინც არიან, რუასატკავები, რომ რა შეიძლება ახალი დაითრიონ, რომ გააკეთონ მერე ბევრად იაფას და იყოს ბევრად ჩქარი, ვიდრე სერიული M სერია. შედარებისთვის რა ვიღოთ, E92 M-ი როდესაც გამოვიდა და გამოვიდა 325, 325 ისე კეთდება და კეთდებოდა, რომ M-ს ასწრებდა და ნაკლები გიჯდებოდა, ანუ ეგ ფაზა. ამიტომ ყველამ იმ შენძრეულმა კომანდამ აიღეს ეს 325-ები და იწეს გაკეთება, ბევრად ნაკლები უჯდებოდა ტყიდვიანად და ასწრებდნენ M-ებს. მაგრამ მერე BMW-მ ამ წლების განმავლობაში რამოდენიმე წელში ეგრევე მიხვდა, რომ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს და შეცვალეს ტაქტიკა. ანუ ტაქტიკა შეცვალეს იმით, რომ გამოუშვეს უკვე რესტაილინგები, რაღაცეები შეცვალეს, მაგრამ ჩუმად შემოგვაპარეს ყველას ამ გოთვერნებმა N55 ძრავი, რომელიც ისე მარტივად და ისე კარგად აღარ კეთდება, როგორც N54. ზუსტად ეს ავტომობილი არის N55-ის, მაგრამ აქაც არის ხელები ნაფათურების სულში და მაგ ყველაფერს აგიხსნით. ვინაიდან ზრავზია საუბარი, სანამ ვიზუალს შევეხებით ამ ავტომობილს, ეგრევე ჩავხედოთ კაპოტში თუ რა ხდება. მინდა განახოთ, როგორი მოწესრიგებულია და იდეალურად არის ყველაფერი თავის ადგილას და გაკეთებულია. ეს არის ქართული ტიუნინგი, ანუ
ზეჭუნგი არის, არც ერთი ხუფი არ გააჩნია, რაღაცა სხვა რაშირი წელი აყენია. რა თქმა უნდა, როდესაც საქართველოში რაღაცას ვაკეთებთ, ყოველთვის რატომღაც ესე გამოგვდის. აი, არ ვიცი რატო ხდება, მე არ გეგონოთ, რომ სხვებს ვეღადავები, ჩემთან უარესი ხდება. აი, დამიჯერეთ, რომ მეუბნებიან ხოლმე, რომ აი, ჩამახედე შენ ზრავში და იქ მაზდით რომ გავჩერდები და რაღაცა, აი, ოღონდე გარმიცხან და ხან კაპოტის სამაგს უტეხავ და აუ არი ხდება და რაღაცა. ანუ ეგრე ხდება, არ ვიცი რატო, მაგრამ ეგრე ხდება. როდესაც ავტომობილებს გთხოვნიან ხოლმე, ზოგი გვირეცხავს და ისე გვატანს, ზოგი გვირეცხავს და საბურავს აყენებს და ისე გვატანს, ზოგი გვირეცხავს საბურავს აყენებს და ბენზინს ასხავს, ანუ სავსებაკით გვატანს, მაგრამ ამ მანქანის პატრონმა ყველა საჯობა, ეგ სამივე პუნქტი შეასრულა, პლუს მაგას ზეთი ჩაასხა და ზეთი ჩაასხა ვალოლინი, იმიტომ რომ იცოდა, რომ ეს ავტომობილი უხეშად გაიტესტებოდა და თავი დაიზღვია. ესე იგი, ერთ მწკრივში განლაგებული 6 ცილინდრი twin scroll-ი, ეს კონკრეტულად ეს, წინა იყო twin turbo, რაღაცეების შეცვალეს, როგორც აგიხსენით, გამოიმუშავს 300 ხმისძალას, 400 ნიუტონი აქვს, ანუ 406. წონას რაც შეეხება, ავტომობილის მასა არის 1450, ნუ იქ პლუს მინუს რაღაცეები არის, იმიტომ რომ ნუ ხვდებით კომპლექტაციას გააჩნია. და 0-დან 100-მდე ჩქარდება დაახლოებით 5 წამში. Ну, ქარხნულად 4 და 9 უწერია, ну, ეგრე 5 წამი ავიღოთ. რაც საკმაოდ კარგი არის ქარხნული ავტომობილისთვის, რომელიც დღესდღეობით მეორადი ძვირი არღებს. ეს არის ძირითადი, რაც მინდოდა მე თქვა ამ ძრავთან დაკავშირებით. დანარჩენს უკვე გზადაგზა მოგიყვებით. მოდი ახლა დავაფაროთ, საბარგულშიც ჩავიხედოთ. რა ხდება საბარგულში? ეს უზარმაზარი აკუმულატორი, თქვენ ალბათ გაგიკვირდებათ, იმიტომ რომ ეს აქ არ უნდა იდოს, კი, არ უნდა იდოს, მაგრამ რატო დევს ახლა იქ? ეს ორი გულში წელი ვიხლოპი, რომელიც როგორც M-ს აქვს, ისე რომ გავაკეთოთ, ჩვენ შიგ პოლი უნდა ამოუჭრათ, იმიტომ რომ ადგილი არ არის ფიზიკურად, ამიტომ ის ამოჭრილი პოლი აღარ გვაქვს. რომ გამოვიყვანოთ ეს ორი გულში წელი. ამიტომ აკუმულატორმა გადმოინაცვლა უკვე ზევით. ანუ იმდენად უნდოდა რომ M-ს გავდეს ვიზუალურად, რომ აკუმულატორი სალონში დაიდო ტიმა. ბაზარი არ არის, ანუ ჩემნაირად არის აწყობილი, არ მალავ, ეს გემოვნების ამბავია, მეც ეგრემა ყველაფერი შიგნელობა არეულ დარეულ, მაგრამ ну ჩემი მანქანა რა ბევრს გარედან ვიზუალურს მოწონს. საბარგულდეს 2-ოდე სიტყვით ვიტყოდი, ვინც მაგალითად პოლს არ ამოჭრის და ეს აკუმულატორი აქ არ უდევს და არედება, საკმაოდ ისეთია, ტევადი საბარგული არის, კომპაქტური ავტომობილი და საბარგული რაღაც კომპაქტურია. Ну კომპაქტურში გულისხმობ, რომ შეგვიძლია ბევრი რაღაცეები, ბარგი და ნიუტები ჩავალაგოთ. მოდი გადავიდეთ მთავარზე, აღარ გვინდა ახლა გადაობა. ესეთები მეორე შეხვდება მეორად ავტომობილებში, რომელიც არის გაკეთებული საქართველოში. ერთადერთი რაც მომწონს, ერთადერთი რა, ანუ აქცენტს რასაც გავუკეთებდი ამ ავტომობილს, ეს არის ვიზუალი. სხვათა შორის პირველი სერიის M-ი, ანუ 1 M-ი საქართველოში დადის თუ არა, ეგეც არის. ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის არ შემოუთავაზებიათ. აგენია იმის ბამპერი, მაგრამ ნუ ბამპერი ნუ ისედაც ვიცით, რომ შეგვიძლია რაღაც ფული გადავიხადოთ, ვიყიდოთ და დავაყენოთ. კაპოტი მეგონა რომ იყო ნაკიდი, ანუ აფტერმარკეტი უბრალოდ რომ ჩაწერს ატმე საიზზე უცხოურში და გამოიწერა და დააყენებ. რეალურად აღმოჩნდა რომ ეს კაპოტი, რომელიც მართლა კარგად გამოიყურება და არ ვიცი ვინ გააკეთა, მაგრამ არის გაკეთებული საქართველოში. Ну ესე მითხრეს პატრონმა, ესე გითხრა, რომ არის საქართველოში გაკეთებული. უმაგრესად არის გაკეთებული. არანაირი ზედმეტი ტალღები და ნაჩაკუჩარი ამას არ ეტყობა. პირდაპირ ვიძახი რომ მეგონა ეს იყო შეკვეთილი კარბონის კაპოტი. უბრალოდ შეღებილი წითლად. რესპექტი. ასევე კრილოები, წინა ორი კრილოც გაკეთებული არის საქართველოში, არც ეს არ არის ჩამოტანილი. ეგეც კარგად არის გაკეთებული. სხვა რა შემიძლია გითხრათ, ეს დისკები, 19-იანი დისკები ძალიან უხდება, აი პირდაპირ ვიძახე, მithumetas ფერიფერზე ჯდება და ზოგადად ამ დისკის ფორმას ეს ვარსკვლავები მაგრად მომწონს. სხვა რა შემიძლია ამ ავტომობილთან დაკავშირებით გითხრათ, ხო? თავარი. ეს ავტომობილი არ გავს E92-ს, არ არის იმ სტილში, როგორც 370Z-ია მაგალითად, როგორც არის Infiniti G27, G35, ანუ გათხალეშილი მიწაზე და დაგდებული არ არის. რაც არ უნდა დავწიოთ დაბლა, ეს ავტომობილი გამოიყურება დაკუნთული და მზად არის იმისთვის, რომ ვიღაცა გაიგდოს წიხლის ქვეშ. ну ეგეთი ვიზუალი აქვს, ბევრს მოწონს, ბევრს არ მოწონს. ზუსტად ამ ვიზუალის გამო არის მე პირადად ფიქრობ, რომ ბევრი E92-ს ყიდულობს, იმიტომ რომ E92 უფრო დიდი და მასიური და მიწაზე დათხლეშილი ვით არის და ალბათ ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც ირჩევენ E92-ს არის ეგ. ჩემთვის სამწუხაროდ ახალი ავტომობილები, მოსპორტულო ავტომობილები რატომღაც ზომებში არის ყოველთვის დიდი.
აი უზარმაზარ მანქანებს უშვებენ, რეალურად ყოველთვის მჩატე და პატარა ავტომობილი იქეს. მართვა და მანევრი უფრო კარგი აქვს პატარა ავტომობილს, წონა როდესაც ნაკლებია იგივე ცხენის ძალებით, როგორც მაგალითად არის ეს და E92, ეს უფრო მჩატეა და მანევრირებადი არის, ამიტომ მე აქეთკენ უფრო ვიხრები სპორტულობის თვალსაზრისით. მაგრამ ნუ გემოვნებაზე არ დაობენ, მით უმეტეს როდესაც მე ორად წვიდულობ, გააჩნია ვის რა ავტომობილი რაფაში ჩაუვარდება. ეხლა შეგვიძლია დავკოკოთ და გავაგრძელოთ გზა. ტურბინის განცირული ხმა თუ გესმით, ეს უკვე იმას მიუთითებს, რომ ამ მანქანით ნამდვილად გავერთობთ. არ ვიცი რამდენად ისმის ეხლა მიკროფონში ეკხმა, მაგრამ როდესაც მართავ ამ მანქანას, საკაიფო ჩემოდის. აი ჯანიანი ფს ხმა ისმის. ამიტომ ეგ უკვე იმის მანიშნებელია, რომ ეს მანქანა გაკეთებულია კარგად, JB4 აყენია, რაღაცები ნამაიმუნარია და ბევრად მეტი ცხენი აქვს ვიდრე 300 და გაცილებით უკეთესად ადის ვიდრე ქარხნული 125. ჩაჭერები და HD გასხმები მერესთვის გადავდოთ. ეხლა სალონს შევეხოთ, სალონზე ვისაუბროთ. სხვა BMW-ებისგან განსხვავებით, ამაზე ცოტა მოჟმოტილია რაღაც კარგი დეტალები, კარგი მასალა მოჟმოტეს, გადადეს E92-ის შეინახეს სავარაუდოდ, იმიტომ რომ ქარხნულად ეს ავტომობილი ბევრად იაფია ვიდრე E92. პირველი, რაზეც გააკეთეს ეკონომია, ეს არის ჩვენი ტორპედო. ტორპედო ზევიდან კი ბატონო, ნამდვილი BMW-ა ხვდებით, მაგრამ ქვევით, აი როგორც კი აი ზედა მხარეს ჩამოწდები, ქვევით არის ყველაფერი პლასტმასი. თუ ჩაჯექი ცოტა ჩქარა, რაღაც ისეთი კვეთრი მოძრაობით შეიძლება მუხლი მოიმტრიო და ჩაშკა მოიგდო მუხლის ჩაშდომის დროს ამ ავტომობილში. აბუკები, ჩვეულებრივად BMW, ნუ მაინც ახლა BMW რო არის ამას ვერავცდებით, მაინც ხარესხი იგრძნობა სხვა ავტომობილებთან შედარებით, მაგრამ როგორც BMW იქ რაღაცეები აკლია. ზუსტად ეს ყველაფერი განაპირობებს იმას, ისევ იმ თემას უბრუნდები, რომ ხალხი უფრო E92-ს ანიჭებს უპირატესობას, ვინაიდან დიდია, უფრო სალონში კარგი დეტალებისგან არის გაკეთებული ინტერიერი და აი ეს ყველაფერი მაინც როდესაც იხდი შენ თანხას, ცდილობ რომ საუკეთესო ავტომობილი შეარჩიო შენთვის. ამ ავტომობილში ჩვენ მონიტორს ვერ ხედავთ, თუმცა ამ მოდელებში არსებობს მონიტორები, იყიდება მონიტორებიანის, მე მყავს მონიტორი რომელსაც აქვს და იგივე ის ჯოისტიკი რომელსაც სტანდარტულად ბარტან უყენია ხოლმე BMW-ებს, იმითი ირთვება მულტიმედია და ასე შემდეგ. საინტერესო ისეთი განსხვავებული ამ მანქანებში არ არის, მაინც გინდა არგინდა ოდნავ ძველი ავტომობილია, რაღაცა ციპერბლატები და ბლასტერები და რაღაცეები არ გამოხტება ამ ინტერიერში. აქცენტი მინდა გავაკეთო იმაზე, რომ შედარებით კომპაქტური არის ეს ავტომობილი, დიდი სივრცე არ არის, ბევრსა შეიძლება არ მოეწონოს ეს მანქანა, იმიტომ რომ ვერ დაეტიოს კომფორტულად, მაგრამ თუ ხართ დაახლოებით ჩემი წონის, ჩემი სიმაღლის, ნუ ნორმალურად იჯდებით, ანუ შეწუხებით არ შეგაწუხებთ, მაგრამ სივრცე დიდი არ გვაქვს. კომპაქტურია მაინც. ასევე კომპაქტურობა შევეხე და ეს მოდელები გამოდიოდა ჰეჩბეკებით. ჰეჩბეკები საკმაოდ ლამაზია. ჩემი აზრით ლამაზი ჰეჩბეკებია, სხვა ჰეჩბეკებს რო შევადაროთ და პოპულარულია. მით უმეტეს ბევრი დიზელ წყიდულობს ხოლმე ჰეჩბეკს და ჩემი აზრით პირველი სერია ჰეჩბეკი დიზელი საკმაოდ კარგი ავტომობილია ოჯახისთვის. მაგრამ ჩვენ მაინც და მაინც ოჯახისთვის არ უტესტავთ ავტომობილებს. ჩვენ იმიტომ მოვიყვანთ ეს 115, რომ გვაინტერესებს ამ ფაში რითი განსხვავდება სხვა ავტომობილებისგან. ამ კონკრეტულ ავტომობილში რა სავარძლების აყენია წინ, რა სავარძლებიც გვაქვს მოცემული, მეზიზღება უბრალოდ, აი ტაბურეტკა ჩაჭერაზე უკასრიალებ ტორმუზზე, წინ მიცურა მოსახვევში, სახეს ვარტყავ შუშას და ნუ ასე შემდეგ. მაგრამ ეგ პრობლემა არ არის, უბრალოდ ესეთი სკამები არ აქვს ყველას, ეს მინდა იცოდეთ, რომ სხვანაირი სავარძელი შეიძლება ქონდეთ და აუცილებელი არაა, რომ მაინც და მაინც ესეთი ქონდეთ. პლუს მაგას კიდე რა შეიძლება თქვა, ნუ მაინც ერთ-ერთი მინუსი ამ ავტომობილში შიგნით ის არის, რომ ვიღაცა შეიძლება მაინც და მაინც სივრცე არ მოეწოდოს. ესეც 2 პლუს 2 არის, უკან პატარა სავარძლებია, პატარა ადგილი არის, სივრცე არ გვაქვს დიდი, ამიტომ ცოტა კომპაქტურად უნდა ვიზდეთ ამ ავტომობილს. ეხლა მეხუთე სერიაში როგორ ვზივართ და თუნდაც E92-ში წინ, ну ბოლომდე ისე ვერ მოერგებით ამ მანქანას, მაგრამ სპორტული თვალსაზრისით ეს მანქანა როგორც მაგ მორგებული, აი წამოწმული როგორც მაგ, ну არ ვიცი, რა, კარგი მანევრი აქვს, კარგად იმართება,
ხედვა არეალი კარგი მაქვს, მანქანას კარგად უგზრობ და ყველაზე დიდი პლუსი დიდი ავტომობილი არ არის და ხვდები რომ ძალიან მარტივია მანქანის მართვა იმ თვალსაზრისით რომ ყველა კუთხეს უგზნობ ამ ავტომობილს, ყველა საბურავის მოძრაობას, ყველა მოქმედებას, საჭის დატრიალებას და ერთი სიტყვით სპორტული თვალსაზრისით ძალიან კარგი ავტომობილია. გამიმართლა რომ მექანიკა არის 6 ჩქარიანი, ასევე twin clutch-ებიც არის 2-პედლიანები, ნუ ბევრს ეგ მოწონს, ტრეკზე სიარულის დროსაც და ქალაქშიც უფრო კომფორტული არის, მაგრამ მაინც რატომღაც მექანიკის მომხრევარ და ჩემ აზრს ალბათ არ შევისვლი თუ მაინც და მაინც ტრეკზე არ დავიწყე სიარული დროზე. იმასაც გეტყოდით რომ ეს ძრავები მე არ მიყვარს, აი პირდაპირ ვიძახი რომ არ ვარ მოყვარული ამ 6-ცილინდრიანი ტურბო ძრავების BMW-ში, რომელიც ასე თუ ისე მაინც twin-ს და მაინც უნდა გაგაცამოთ, მაგრამ სხვა ალტერნატივას მე ვერ ვხედავ. როდესაც გვინდა ჩქარი ავტომობილი, მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ რაღაცა რო გაფუძლებოთ, უნდა ის ფარს უნდა აუდგეთ და შევცვალოთ. მაგრამ თუ გინდათ რომ აი არ გაგიფუჭდეთ და უბრალოდ ქალაქისთვის გინდათ და არ გინდათ ეს გაზაობა, ჯობია უტურბინო იყიდოთ, როგორც ვქენი მე. ვიყიდე უტურბინო და არაფერს არ ეთქოს, მარტო ზეც უსვლი, საწვავს ვასხავ და ნუ რავი, აი არ მახსოვს რომ გაფუჭებულიყოს. ამ საუბარში და ლაპარაკში ნელ-ნელა ქვევი ჩავცურდი და მერე მივხვდი რომ BMW-ში ნიკურად მომიწია ჯდომა. ეს ჩემით არ მინდოდა, მაგრამ თავის მანქანა მომარგო თავის თავზე. როგორც უკვე საუბრობ მინუსებზე ვისაუბრე, აქვე კიდე ერთი დიდი მინუსი, რაც აქვს ამ ავტომობილს და არა მარტო ამ ავტომობილს, BMW, ნუ იცით ახლა ეს სიახლე არაფერი არ ასას მიზახი. თუ არა M-ს ყიდულობთ, თუ არის ჩვეულებრივი სტანდარტული ავტომობილი და არ არის M-ი, ყველა მოდის ღია ხიდით, ეგეც ერთ-ერთი დიდი მინუსი ზოგადად ამ BMW-ების. ნუ ძალიან ცუდი ტაქტიკაა, ერთის თუ შეიძლება კარგი იყოს, მაგრამ ну реалურად M იმდენად ძვირიღესო, ყველა შეიძლება არ ქონდეს მაგის საშუალება და ну ეს იმას ნიშნავს, რომ ბლოკირებული ხიდი არ შეგხვდებათ. აქ აქვს ერთადერთი ღილაკი DTC, რაც თიშავს მოცურების საწინააღმდეგოს. მე შეგიძლიათ რაღაც ერთი სამურავია აბუქსავოთ, მე ნუ სტანდარტულად ეს დიდი ღილაკი, აი გამორჩეულად, აი როგორც აპარატებში უნდა ეგ და არც ეგ გაჭა და მოიტანე შენ და აღ და არც აი ერთი გამორყვიული ბიჭო შერეკ აი ბიჭო რა გა ზუსტად ეგეთი სიტუაცია აქვს, დიდი ეს გამოკვეთილი ავარიუმის ღილაკი, როდესაც ჩექს აგინდებს და გაგიფუჭდება, ეგ დაარტყა. დონატელ და დრივს და რაღაცას ნუ მომთხოვთ, მით უმეტეს ტრეკზეც არ ვართ. ამიტომ ერთადერთი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს უბრალოდ აუჩქარდეთ და გავერთოთ ამიტი და ნახოთ როგორ დადის. ეს 5 საათს მე რო ისვრის. რამე ისეთი ბაზარი რა ჩვენ არ ვიცით. რახმაც ამოიღო. ო, რახმა შემოიტანა. ვანზანზან შემოსისინდით დასასრულისკენ. დადებით ტალღაზე მინდა დავასრულო ეს ვიდეო, იმიტომ რომ მართლა მომწონს და ნუ ისედაც იცით ხომ ახლა მე უფრო ვაკრიტიკებ იმ ავტომობილებს, რომლებშიც ცოტა მეც ვიხდით. ესე იგი რა ხდება? აზრი არ შემისრულა, იმიტომ რომ ნუ ასე თუ ისე ვიცი ეს ავტომობილი, კონკრეტულად ეს მოდელები მომწონს, თქვენს გირჩევდით, მით უმეტეს ამ ფასებში დაახლოებით ახლა 7000-8000 დოლარში ხო გირჩევთ და გირჩევთ, იმიტომ რომ ჩქარია, მაგრამ თქვენ თუ აუცილებლობა არ მოითხოვს იმას და თუ მაინც და მაინც ტურბინიანს არ ეძებთ,
შეგვიძლია ჩვეულებრივი ძრავით შეიძინოთ უფრო იაფად, $6,000, $7,000. ჩემი აზრით ამ ფასში, ამ წლოვანების 2010-ის, 9-ის, 11-იანის მაგფაში ყიდვა ამ ავტომობილს კარგი იდეა. Ну, ყოველ შემთხვევაში მე მინდოდა და ვიყიდე. რაღაც მინუსები აქვს თავისი, პატარა სივრცეა, ცოტა ხისტი ავტომობილია, კი, ბაზარი არა, სიარულის დროს ხა ისეთი გრუბი არ არის, რომ რაღაც შინაგანი სისხლდენა დაგეწყოს, მაგრამ ნუ ისეთი რბილიც არ არის, რომ ერთი ხელით ატარო და არაფერს ორმოებს არ უყურო და ერთ ტალღაზე ისე გადაიარო, ვერ იგრძნო. კიდე ერთი მინუსი, რაც არ მომწონს, ზოგადად BMW-ს მინუსია, მაგრამ ეგეც გამოასწორეს, არ დატოვეს. საჭი არის ძალიან უხეში, ანუ ძალიან გრუბა ტრიალებს, უხეშად ტრიალებს, ხისტია ყველაფერი. ზოგადად ეს მანქანა თავიდან ბოლომდე ხისტია. ეგეც უნდა იცოდეთ, ანუ იყიდოთ და რბილად იაროთ, ეგ არ გამოგივათ. რა შემიძლია ვთქვა? ისევ იმას უბრუნდები, რომ 92-ს შეგვიძლია BMW-ს ვადარებ, ხა, იმიტომ რომ ამ კლასში Mercedes და რაღაც სხვა დანარჩენ ავტომობილებს 10 თავით მირჩევნია, ეს კლასი მე მგონი საერთოდ არც აქვს და რომც კონდეთ, ხა, რა შევადაროთ? ხა, C-კლასს შევადაროთ, ნუ C-კლასს ვერ შევადარებ ამ მანქანას. Audi შევადარო, სად Audi და სად უკანა წამყვანი BMW, ხო? აბსურდია. აბარტ შევადარო, სად წინა წამყვანი და პატარა მანქანა და სად BMW, ეგეც სირცხვილია, ხა მე რო თქო დამცინებენ. ერთადერთი რაც შემიძლია ითქვა, რომ პოტენციური მყიდველები ამ ავტომობილს ვინ წიდლობენ, იმათმა უკვე იციან რატო ყიდულობენ და თავისი რაღაც კულტოვი მანქანა არ შეულყავთ და დადიან ამ ავტომობილს. ზოგი საბარგულს ადგავს ზევიდან, ბაკურიანში დადის, სასრიალო დადიან, თხილამურები დადიან, გუდაურში მიდიან, ზოგი სპორტულობით გამოირჩევა ტრეკზე დადიან. ზოგი ქალაქში დადის, უბრალოდ მოწონს ეს ვიზუალი და ლამაზი ავტომობილი. ზოგი ჩვეულებრივ ძრავს ყიდულობს, ზოგი დიზელს ყიდულობს. ერთი სიტყვით, პოტენციურ ყიდულებზე ერთადერთი ისმინდა ვთქვა, რომ იმ კატეგორიამ იცის ეს ავტომობილი რა არის, რატო ყიდულობენ, იციან რომ ჩატია, იციან რომ კომპაქტურია, მარტივი სარბენი მანქანაა ქალაქისთვის, ასევე ჩქარია, ბზიკივი დადის. ძალიან ბევრი პლუსი მივაყარე მე მგონი. Ну მინუსების ჩამოთვალე გზადაგზა, თუ მაინც და მაინც ტურბინიანი ძრავი გინდათ, რომ გააკეთოთ, მე გირჩევდით ისე, რომ N94-ის შეიძინოთ ეს ავტომობილი იმ ძრავით, იმიტომ რომ უფრო ამტანია, უფრო რაღაც გამძლეა, უფრო გამომდგარია, საქართველოსი უკვე ძალიან ბევრი მუშაობდა მაგ ძრავზე და ასე თუ ისე შეისწავლეს და შეგიძლიათ უფრო მარტივად გააკეთოთ. კი ბატონო, ისე ის რაღაცა პომპა წყლის და ფარსუნკები დაკტანჯავთ, მაგრამ ნუ ყველაფერს თავისი ფასი აქვს. რაღაცა უნდა დაუთმოთ, რომ რაღაცეთ ვისიამოვნოთ. ისევ და ისევ გახსენებთ, რომ ამ რთულ პერიოდში აჭარაბეთი გვეხმარება და გვაძლევს საშუალებას, რომ გადავიღოთ ესეთი კარგი ტესტ დრაივები, შემოგთავაზოთ თქვენ რაღაც ეს პერიოდი, რთული პერიოდი გადავაგოროთ ერთად და ისიამოვნოთ ჩვენი უხეში ტესტ დრაივებით. მე ვარ გიორგი სარიშვილი, ეს იყო BMW 135, მომავალ შეხვედრამდე. დროებით. ბიჭო, რაღაც ეს რო აკეთებ, გონია რომ აჩერდები. ამოვა ხო აქ? გაწრთობი როგორ არის? გვაინტერესებს რა განსხვავებულობები, როგორ თქვი და მოვიდა. რითი განსხვავდება სხვა ავტომობილებისგან? ერთადერთი რაც შემიძლია ის არის, რომ ერთადერთი რაც შემიძლია თქვა, ისე ის არის, რომ 90 ერთადერთი რაც შემიძლია ისე ის არის, რომ უჩნუ შეეცი ამ მაშინ. შეჭი რა გავიკაცე რაღაცა. ასე თუ ისე ზღანდა უბე იერ ჯი და პრიანტია.